მე ძალიან მიყვარს FIFA, ადგილი სადაც 40 წელი ვიმუშავე. ზე ბლატერი FIFA-ს სათავეში რომ დარჩენილიყო, შეუძლებელი იქნებოდა ფიქრი პრობლემების მოგვარებაზე. ვინ შეცვლის ბლატერს მე არ ვიცი, მაგრამ FIFA-ს სჭირდება დიდი რეფორმა. FIFA-ს პრეზიდენტად ზედიზედ მეხუთედ არჩევის შემდეგ ზე ბლატერი ამ თანამდებობაზე სულ 5 დღე დარჩა. ორივნის ბლატერმა ციურიხში პრესკონფერენცია მოიწვია და განაცხადა, რომ თანამდებობა სტოვებს. მე ძალიან მიყვარს FIFA, ადგილი სადაც 40 წელი ვიმუშავე. გადავწყვიტე ხელახლა მეყარაკენჭი, რადგან ვფიქრობდი, რომ ეს კარგი იქნებოდა ჩვენი ორგანიზაციისთვის. მიუხედავად იმისა, რომ FIFA-ს წევრების უმრავლესობა მომცა მანდატი, ჩემს ხელახლა არჩევას ბევრი არ დაეთანხმა. FIFA-ს სჭირდება საფუძვლიანი სტრუქტურული რეფორმები. ჩვენ არ გვაქვს კონტროლი კონფედერაციების წარმომადგენლების საქმიანობაზე, მაგრამ ისინი FIFA-ს სახელით გამოდიან და მათ ქმედებებზე პასუხისმგებლები ვართ. ზეპ ბლატერის გადადგომას დადებითი რეაქცია მოჰყვა ევროპული ფეხბურთის ფედერაციების მხრიდან. ბოლო არჩევნების დროს ევროპული ქვეყნების უმრავლესობამ ბლატერს მხარი არ დაუჭირა. მისი ყველაზე დიდი ოპონენტები კი ინგლისელები და გერმანელები იყვნენ. ეს ნამდვილად სწორი გადაწყვეტილებაა, მაგრამ ამ ნაბიჯით ორგანიზაციაში არსებული ყველა პრობლემა ვერ მოგვარდება. უბრალოდ უნდა აღვნიშნოს, ზე ბლატერი FIFA-ს სათავეში რომ დარჩენილიყო, შეუძლებელი იქნებოდა ფიქრი პრობლემების მოგვარებაზე. 2015 წლის მაისში FIFA-ს ისტორიაში ყველაზე სკანდალური საგამოძიებო პროცესი დაიწყო. ციურიხში კონგრესზე დასასწრება ჩასული მაღალჩინოსნები შვეიცარიის პოლიციისა და შეერთებული შტატების ფედერალური ბიუროს ერთობლივი სპეცოპერაციის დროს დააგავეს. დაკავებულებს ბრალად ედებათ სხვადასხვა კორუფციულ გარიგებებში მონაწილეობა, მეკრთამეობა და ფულის გათეთრება. საუბარია 150 მილიონი დოლარის უკანონო გადარიცხვებზე. ასევე 2010, 2018 და 2022 წლების მსოფლიო ჩემპიონატების მასპინძლების შერჩევის დროს FIFA სხვადასხვა ჩინოვნიკების მოსყიდვაზე. Who I don't know what it need FIFA needs massive reform. ვინ შეცვლის ბლატერს მე არ ვიცი, მაგრამ FIFA-ს სჭირდება დიდი რეფორმა. პირველ რიგში ესახება ფინანსურ მხარეს. უნდა იყოს მაკონტროლებელი ხარჯებთან დაკავშირებით. რა არის შემოსავალი, რა თანხა იხარჯება. ვფიქრობ, ჩვენ უნდა განხორციელოთ ზეწოლა FIFA-ზე, რომ ფუნდამენტური ცვლილებები განხორციელდეს. UEFA-ს ყოფილმა პრეზიდენტმა ლენარტ იოჰანსონმა განაცხადა, რომ იოზეფ ბლატერმა იცოდა 10 მილიონი დოლარის ქრთამის შესახებ, რომელიც ორგანიზაციის ვიცე-პრეზიდენტმა ჯეკ ვორნერმა 2010 წლის მსოფლიო ჩემპიონატის მასპინძელი სამხრეთ აფრიკის ფეხბურთის ფედერაციისგან მიიღო. თავად ზე ბლატერმა ჟურნალისტის შეკითხვას პრესკონფერენციაზე, აქვს თუ არა კონტაქტი გამოძიებასთან და ხომარელოდება დაპატიმრებას, ასე უპასუხა. Listen, the question number 1, no. პირველ შეკითხვაზე ჩემი პასუხი არის არა. მეორე შეკითხვაზე კი რატომ უნდა დამაკავშირო? FIFA ათწლეულები არჩევა ერთ-ერთ ყველაზე დახურულ და ჩაკეტილ ორგანიზაციად, რომლის საქმიანობაზეც ფაქტობრივად არანაირი კონტროლი არ არსებობდა. FIFA-ში ფინანსური მაქინაციების და მოსყიდვების შესახებ ეჭვები ჯერ კიდევ ბლატერის წინამორბედის, ჟოაო აველანჟის პრეზიდენტობის დროს გაჩნდა. 70-იანი წლების მეორე ნახევრიდან უკვე ძალიან დიდი ფული ჩდება FIFA-ს ხაზინაში, ასე რომ ვთქვა. საიდანაც უკვე რთული ხდება ამ თანხების ასე ვთქვათ კონტროლი. და საერთოდ ცნობილია, რომ სადაც დიდი ფული ტრიალებს, იქ ყოველთვის რაღაც უკანონობებიც ხდება ხოლმე. პრინციპში ბლატერს ახალი არაფერი არ გაუკეთებია. ბიზნესია. სადაც არის ბიზნესი, სადაც არის ფულის გათეთრება, იქ ბუნებრივია, რომ საფეხბურთო სამყარო არის უმაღლეს დონეზე კორუმპირებული. FIFA-ს წესდებით საპრეზიდენტო არჩევნების მომზადებას გარკვეული დრო სჭირდება. ამიტომაც ახალი არჩევნები 2015 წლის დეკემბრიდან 2016 წლის მარტამდე ჩატარდება.